ვალენტინობის საჩუქარი ქალთა კლუბისგან ქუთაისის ხანდაზმულთა პანსიონატის იმ ბენეფიციარებმა მიიღეს, რომლებმაც გასული წლის ზაფხულში პანდემიის პირობებში ოჯახი შექმნეს. 74 წლის თემურ სოხურიშვილმა და 70 წლის ნათელა გაბელაშვილმა საერთო ენა გამონახეს და ერთწლიანი მეგობრობა ქორწინებით დააგვირგვინეს. საერთო ენას რო გამონახა ვიღაცასთან, დროც მალე გადის, ჩანაფიქრიც მეტი გააკეთე და უფრო მეტ იმასა მატებს საერთოდ. ადამიანს სიცოცხლეს მეტი. რაღაცა ხო გიხაროდეს, რაღაცა ხო უნდა შექმნა ისეთი, რომ გაგეხარდეს და მარტოკან ადამიანს თქვენ წარმოიდგინეთ, მარტოკან ადამიანს ზირს დამლაპარაკები არ ახავს. Арабин арагаус мартане мор ძალიან ცოდვა მე გამოვცადე მე ამას ადრე თვითრობდი მაგრამ აქ რომ მეიყარეს მე უფრო დავდგმა კაცი ყავასვამდით ერთად სულ მიზახო და სულ ვიზახოი და მე მთხოვა ამან რომ ჩვენო დავქორწინდეთ რა იქნებაო და მეც მე ჩემი ბუნა წინდა მიას პატივცენ ფული საჭმელით რომ ამ მარტივი არ მოეწონება, ჩემი გლახაცხრინა ვარ, გამაგვიდეს იმ თუთა, აბალახები ნაცრა როგორ ახარ, ამასტინებზე ჩავარნილო არ თურნო კომაში და მე არაფერ გამიიერა ამან შეყარა ექიმი, ექთან სუყარა და გააგებია ხე რა შეგო. ეს რო არ მყავდეს, მე ალბათ მოვკვდები. მე რო ამის ხმარ გეუგონო ღამე, გავაღვიძებ ხანდახან თემურ ძოუძახე უნდა გამწეს ხმა და ისი ეგეთ, ველაპარაკებით ერთმანეთს. ბენეფიციარების გადაწყვეტილებას დაქორწინებასთან დაკავშირებით მხარი დაუჭირა პანსიონატის ხელმძღვანელობამ. COVID პანდემიის დროს каранტინის რეჟიმში მუშაობდა ქუთაისის ხანდაზმულთა პანსიონატი. ყავს 90 მოხუცებული. მინდა გითხრათ, რომ შეიქმნა ამ დროს სიყვარულით ახალი წყვილი, ქალბატონი ნათელა გაბელაშვილი და ბატონი შიო სოხურიშვილი. ამ ჩაკეტილების პერიოდში, როცა აკრძალული იყო გარეთკასვლა, დაახლოვდნენ. პირველ დაიწყო ეს ურთიერთობა და ბოლოს ეს დიდი სიყვარული გადაიზარდა ოჯახის შექმნით. ძალიან მოხარული ვარ და ულოცავთ ამ კარგ დღეს ამ ჩვენ მოხუცებს. ქალთა კლუბმა პანსიონატში მცხოვრებ წყვილებს საჭირო საყოფაცხოვრებო ნივთები გადასცა. ძალიან ლამაზი დღე თენდება სიყვარულის და ქალთა კლუბმა მიიღო გადაწყვეტილება მოხუცთა პანსიონატში ეს სიყვარულის დღე მიელოცა იმ წყვილებისათვის, რომლებიც ზუსტად ამ პანსიონში დაქორწინდნენ თან იმ ხანდაზმულებისათვის, რომლებმაც რამოდენიმე წელი გაიარეს ამ დიდი გრძნობით. ჩვენ სიმბოლური საჩუქრები გადავეცით, საყოფაცხოვრებო ნივთები, რომლებთაც გამოიყენებენ ისინი და გარკვეული მედიკამენტები, რომლებიც მათი ჯანმრთელობისათვის მნიშვნელოვანი. ერთი იდეის გარშემო გაერთიანებული სხვადასხვა სფეროში მოღვაწე ქალბატონები ქუთაისის ხანდაზმულთა პანსიონატს ხშირად სტუმრობენ და ბენეფიციართა განწყობის ამაღლებას ზრუნავენ.